მოკლედ, მეგობრებო, საქართველოს ნაკრების წარმატებაზე საუბრობს ერი და ბერი, მოკლედ, მთელი მსოფლიო, საფეხბურთო და არასაფეხბურთო. როგორი გამოცემები, ძალიან მნიშვნელოვანი გამოცემა. კი, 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 არა მხოლოდ საფეხბურთო სამყაროდან. საქართველოს საერთაშორისო მედია, მოკლედ, ორგანიზაციაა, საქართველოს ფეხბურთელებმა საოცარი თამაში აჩვენეს და პლეი-ოფის აგზურის მოპოვების შემდეგ აალაპარაკეს მთელი მსოფლიო და ვნახოთ ახლა ჩვენი ჟურნალისტის ნინო ტაველიძის სიუჟეტიდან, როგორ ეხმაურებიან სხვადასხვა ცნობილი გამოცემები და სხვადასხვა პრესტიჟული გამოცემები და კრიტიკოსები საქართველოს ნაკრების აი ამ წარმატებას. საქართველოს საერთაშორისო მედიის ყურადღების ცენტრშია. ჩვენმა საფეხბურთო ნაკრებმა პორტუგალია ანგარიშით 2-0 დაამარცხა. ქართველმა ფეხბურთელებმა მსოფლიოს საოცარი თამაში აჩვენეს და პლეი-ოფის აგზური მოიპოვეს. გადაცებული იყო სტადიონები, ქალაქის ქუჩები. გამარჯვებას მთელი ქვეყანა ზეიმობდა. მატჩის დაწყებიდან 2 წუთიც არისო გასული, რომ 92 წამზე ხუჩა კვარაცხელია მანგარიში გახსნა და პორტუგალიის კარში პირველი გოლი გაიტანა. მეორე ტაიმი კი გიორგი მიქაუტაძის გოლით გაგრძელდა. ისტორიის შემქმნელები. ასე შეაფასა UEFA Euro 2024-ის ოფიციალურმა გვერდმა საქართველო-პორტუგალიის თამაში. ამ შეხვედრას New York Times-მა სტატია მიუძღვნა. სათაურით: Euro 2024-ის ყველაზე დიდი შოკი. რონალდოს იმედგაცრუება. დიდებული კვარაცხელია. ხუჩა კვარაცხელია მეორე წუთზე საქართველოს ოცნების დასაწყისი მოუტანა. ასე გამოეხმაურა BBC სპორტი ქართველი ფეხბურთელის გოლს და სოციალურ ქსელში ხუჩას ფოტო გამოაქვეყნა. ჩვენი კვარას გოლმა ისტორიაში პირველად საქართველოს ევროპის ჩემპიონატის მერვედ ფინალში გაიყვანა. გილოცავთ. კითხულობთ ნაპოლის ოფიციალურ გვერდზე გამოქვეყნებულ ინფორმაციაში. ხუჩა კვარაცხელია, ვარსკვლავ ბიჭუნა. ასე აფასებს იტალიის ჩემპიონატის ოფიციალური გვერდი ხუჩა კვარაცხელიას მორიგ წარმატებას. ლიგა ვან უბერიცმა კი სოციალური ქსელის ოფიციალურ გვერდზე გიორგი მიქაუტაძის ფოტო გააფრთხილა. წარწერით: მეფე გიორგი მიქაუტაძე. ის ევროპის ჩემპიონატის ჯგუფური ეტაპის საუკეთესო ბომბარდირია. UEFA Euro 2024-ის ოფიციალურმა გვერდმა კი გიორგი მამარდაშვილის თამაში შეაქო. ფრაზით: ეს რა საოცარი შესრულება იყო გიორგი მამარდაშვილისგან. პორტუგალიის ნაკრების მთავარმა მწვრთნელმა კი მატჩი ამ სიტყვებით შეაფასა: მეკარე მამარდაშვილმა შესანიშნავად ითამაშა. შევეცადით გაგვეტანა, მაგრამ ვერ შევძელით და მათ ამით თავდაჯერება შეიძინეს. საქართველომ ღირსეულად გაიმარჯვა. პორტუგალიასა და საქართველოს შორის გამართულ შეხვედრას გამოცემა გარდიანი ამ სიტყვებით ეხმაურება. ეს იყო ღამე, რომელიც დიდხანს დარჩება ათასობით გულშემატკივარის მეხსიერებაში, რომლებიც აქ იყვნენ ისტორიის სანახავად. ეს იყო პირველი შემთხვევა რონალდოს კარიერაში, როდესაც ვერ გაიტანა გოლი დიდი ტურნირის ჯგუფურ ეტაპზე. ჩვენს ნაკრებს სტატია მიუძღვნა CNN-მაც. გელზენკირხენში სტადიონის შიგნით ისეთი ხმა გაისმა, რომ შესაძლოა ეს ხმა თბილისშიც ისმოდა. სოფლიოში 74 ადგილზე მყოფი და 4 მილიონზე ნაკლები მოსახლეობის ერისთვის ეს იყო ფეხბურთის უდიდესი ღამე ქვეყნის ისტორიაში. პორტუგალია შოკირებული იყო იმით, რომ ხუჩა კვარაცხელიამ დიეგო კოშტას კარი მეორე წუთზე აიღო. საქართველოს საკუთარ შანსებს ბრწყინვალედ იყენებდა. ფოლადის დაცვას ახვედრებდა მეტოქეს, პორტუგალიელებს სივრცეებს უზღუდავდა და კონტრშეტევის შანსს ელოდა. დაწერა გამოცემა BBC-მ. აღსანიშნავია, რომ პორტუგალიასთან მატჩის შემდეგ ესპანეთის ნაკრების მწვრთნელმა მედიასთან ასეთი შინაარსის კომენტარი გააკეთა. ქართველებს სერიოზული პროგრესი აქვთ და მათთან გამარჯვებისთვის ძალების მაქსიმალური მობილიზება მოგვიწევს. ისინი განსაკუთრებით სახიფათოები კონტრშეტევის დროს არიან. ამიტომ ნახევარდაცვაში კომბინირებისას უდიდესი ყურადღების გამოჩენა იქნება საჭირო, განაცხადა ლუის დელა ფუენტემ. მერვედ ფინალში ჯვაროსნები სწორედ ესპანეთის ნაკრებს შეხვდებიან. მატჩი 30 ივნისს 23 საათზე დაიწყება.